მომდინო წლის ბიუჯეტის პროექტზე იმსჯერეს დღეს ხელაჩაურშიც ბათუმისაგან განსხვავებით განხილვა საჯარო იყო და მას აკრებულობს და გამგეობის წარმომადგენლებთან ერთად მოსახლეობაც ესწრებოდა. მათი შენიშვნების ძირითადი ნაწილი ინფრასტრუქტურას და კომუნალურ მომსახურებას ეხებოდა. რაც შეეხება ოპოზიციას, მართველი გუნდის ოპონენტებს საჯარო განხილვაში მონაწილეობა არ მიუღიათ. სოფლებში კულტურისა და ახალგაზრდული ცენტრების რეაბილიტაცია, გზების, სანიაღვრე სისტემის კეთილმოწყობა, წყალმომარაგების პრობლემები. ეს ძირითადი საკითხებია, რომელთა გადაჭრაც მოსახლეობა მომავალი წლის ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის საჯარო განხილვისას გამგებლისგან მოითხოვა. ჩვენ ერთადერთი სოფელი ვართ ალბათ რაიონში 1000-ზე მეტი კომლირო ცხოვრობს და არ გვაქვს ელემენტარული, რომ კაცი მოვიდეს სოფელში, ჩვენ კარგად მოგეხსენება, ჩვენ ხვდებით ერთმანეთს სკოლაში. ახალგაზრდული ცენტრი. ორთა ბათუმში ბათუმის სახლის რეაბილიტაცია ბენია. მანქანებს უჭირს სიარული, რა ვიცი რა. ძალიან გახამ მდგომარეობა. ადრე იყო 1 კილომეტრი ნახევარი და კარგი იყო, მაგრამ ახლა ამკები გაშლა და ინგრევა. პროექტს გავაკეთებ, თანხებს მოვიძიებ და გავაკეთებ. ერთად დავიწყებ ამაზე ზრუნვას. ჩვენ ვაკეთებ იმ გზებს, რომელიც ჩვენია, სანიაღვრე არხებს ვაკეთებ. გადავხედოთ, ნახოთ და ალბათ გაკეთდება. კიდევ ერთი აქტუალური საკითხი სასაფლაოების შემოღობა და სოფლებში გაზიფიცირების საკითხის მოგვარება იყო. დახვირდით გაზის მოგვარების საკითხი. გამგეობას ჩვენთან მოთხოვნა არ ქონია. დათქუებენ. დათქუებენ. ამას პირდაპირ პირდაპირ. მე ვატყუებს, მე ვერ ხდები თქვენგან ვატყუებ თუ ისინი ვატყუებენ არ არის. ავტონომურად. რა ინტერესია ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტს განთიადიდან რომ არ ვაწვით განთიადს? აი რა ინტერესი მაქვს? ანუ იქიდან გიცილებენ და გატყუებენ. მოთხოვნა გვაქვს თელ მუნიციპალიტეტზე. ბიუჯეტის საჯარო განხილვას ხილნარის კულტურის ცენტრში ხელვაჩაურის აკრებულოს ოპოზიცია არ ესწრებოდა. საკრებულოს თავმჯდომარეს ბიუჯეტის პროექტი მოსწონს და მის მხარდაჭერასაც გეკმავს. შეიძლება რაიმე პატარა გქონდეს ცვლილება, არის შენიშნები პატარა ესეთი. უმნიშვნელო რა, უმნიშვნელო, თორემ ისე ძირითადად ხარს უჭერთ ამ ბიუჯეტს. 2016 წლის ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი პირველადი პროექტის თანახმად 14.992.000 ლარით განისაზღვრა. პრიორიტეტული მიმართულებების დასაფინანსებლად 6.675.000 ლარი დაიხარჯება. გამგებელი აღნიშნული თანხით 7 სოფლის ცენტრის კეთილმოწყობას გეგმავს. 3 მილიონზე მეტი წლებზე იქნება გათვლილი. ჩადებული გვაქვს ცენტრების მოწესრიგება, კერძო სადაც ახლა ვიმყოფებ თხილნარის, აჭარისწყლის, ორთა ბათუმის, ახალშენის და ესენი იქნება ქალაქური ტიპის დასახლება. იქიდან გამომდინარე, რომ მოსახლეს ბათუმში ჩასვლა არ მოუწიოს. ხელვაჩაურის მომდევნო წლის ბიუჯეტიდან ეკომიგრანტებისთვის 25 ბინიანი კორპუსის მშენებლობა დაფინანსდება, რისთვისაც 700.000 ლარი დაიხარჯება. მომდევნო წელს ბიუჯეტიდან მხოლოდ ერთი საბავშვო ბაღის მშენებლობაა გათვალისწინებული.